რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ისტორიული და მსოფლიო ტიტანების ერთმანეთთან შეჯახება ბიპოლარული სამყაროს ორი ყველაზე ძლიერი ისტორიული მეტოქე მთელი საუკუნების განმავლობაში, რომლის შესაძლო კონფლიქტი გასული საუკუნის სადარაჯოზე უამრავ ჯერ იყო როგორც მოგეხსენებათ. Моклет, მოგესალმებით მეგობრებო, როგორც შეგვიგვირდით, შემდეგ ვიდეო აუცილებლად გამოვიდოდა ამ ორი ტიტანის სამხედრო შეიარაღებული ძალების ერთმანეთთან შედარებაზე, რომელიც ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ გავამართლებთ თქვენს მოლოდინებს. გარდა ამისა, მხარდაჭერისთვის მოგიწოდებთ და ლაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ასევე შეგიძლიათ დატოვოთ დონაცია თავისი კომენტარით, რომელიც შემდეგ ვიდეოში საჯაროდ გამოჩნდება. დონაცით კი არხს დაეხმარებით განვითარებაში. ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ ამ საოცარ ვიდეოზე. რუსეთი ერევა თუ ამერიკის შეერთებული შტატები. ამ შემთხვევაში შედარების მთავარ კრიტერიუმებად დავასახელებ შემდეგ სამაჩვენებლებს მეგობრებო. ესაა პირველი ეკონომიკა, სამხედრო პოტენციალი და მეცნიერება განათლებასთან ერთად. ცხადია ჩემთვის უპირველესი ადამიანის უფლებები და დემოკრატიის ხარისხია, თუმცა შესაძლოა ოპონენტებს სხვაგვარად ესმოდეთ ეს საკითხი და უაზრო ინტერპრეტაციებისა და კამათის თავიდან ასარიდებლად ასევე უპირობო უპირატესობის გამო ამ ყველაფერს გამოვტოვებ. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ რაც ყველაზე მეტად თქვენ გაინტერესებთ, სამხედრო პოტენციალი. ამ შემთხვევაშიც რიცხვებია ყველაზე ნათლად მეტყველი. ბირთული იარაღი ამერიკის შეერთებული შტატები მსოფლიოს პოტენციალის 45.5%-ს ფლობს. რუსეთი პროცენტი ნახევრით მეტს, ანუ 46.8%-ს. თავდაცვის ბიუჯეტი ამერიკის შეერთებულ შტატებს 750 მილიარდი ამერიკული დოლარი გააჩნია. რუსეთს კი 69.2 მილიარდი ამერიკული დოლარი აქვს. ამერიკელთა უპირატესობა დაახლოებით 50-ჯერ მეტია ვიდრე რუსეთის. შემდეგი სამხედრო შემადგენლობა. ამერიკის შეერთებული შტატები 2 მილიონი სული, რუსეთი 3 მილიონი ჯარისკაცი. აქტიური პერსონალი ამერიკის შეერთებული შტატები, ანუ ესე რომ ვთქვათ პირველი, ვინც ყოველგვარი მომზადების გარეშე ჩაიმევიან ომში. 1.400.000 ადამიანი, რუსეთი 1.100.000 ჯარისკაცი. ახალ გადავიდეთ რეზერვისტთა რაოდენობაზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს უკვე ნიშნავს ქუძზე კაცი, რასაც ქვია. ამერიკის შეერთებული შტატები 860.000 რეზერვისტი, ხოლო რუსეთის უპირატესობა აქ ძალიან დიდია, 2.500.000 ჯარისკაცი. ახლა გადავიდეთ საბრძოლო ტანკების რაოდენობაზე. ამერიკის შეერთებული შტატები ფლობს 8.848 თანამედროვე დონით აღჭურვილ უმაღლესი ხარისხის ტანკს, რუსეთი კი 20.050. ნუ აქ ახლა ციფრები ცოტა სადავოა, რუსეთი ძალიან უსწრებს ამ ტანკების რაოდენობაში ამერიკას, მაგრამ აქ შეგვიძლია ვიბარო, ასე ვთქვათ, ვიდაოდ უშუალოდ ხარისხზე და მეც არაფერს სხვა. შემდეგ კი ჩავშან ტრანსპორტიორთა რაოდენობა. ამერიკის შეერთებული შტატები 40.000, ხოლო რუსეთი 50.500. მსუბუქი ჩავშან ტრანსპორტიორი. ამერიკის შეერთებული შტატები 18.651 რაოდენობის ერთეული, ხოლო რუსეთი 9.721. მსუბუქი საბრძოლო ჯიპები, ანუ ეგრეთ წოდებული ჰამერები. ამერიკის შეერთებული შტატები 72.000, ხოლო რუსეთი 26.690. артиллерийის რაოდენობა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ბრძოლის პროცესში. ამერიკის შეერთებული შტატები 4205 რაოდენობის артиллерия, ხოლო რუსეთი 10000-ზე მეტი, ანუ აქ 2-ჯერ მეტია რუსეთის უპირატესობა. თვითმავალი артиллерия, ამერიკის შეერთებული შტატები 1465 ერთეული, ხოლო რუსეთი 6809. მდგრადი артиллерия, ამერიკის შეერთებული შტატები 2750, ხოლო რუსეთი 4465. ნუ артиллерийებში რუსეთი გაცილებით უკეთესადაა ჩემი აზრით. სასენიტო დანადგარები. ამერიკის შეერთებული შტატები 1366, ხოლო რუსეთი 3875 რაოდენობა. საჰაერო ძალების საერთო რაოდენობა, რომელიც ალბათ ყოველ შემთხვევაში საბრძოლო მოქმედებების სცენარში, რაც ეხება რუსეთს და ამერიკას, ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორია ჩემი აზრით. ამერიკის შეერთებული შტატები ფლობს 13755 საერთო რაოდენობის საჰაერო ძალას, ხოლო რუსეთი 4154-ს, აქ ამერიკის უპირატესობა დაახლოებით 3-ჯერ დიდია. ახლა გადავიდეთ საბრძოლო თვითმფრინავების რაოდენობა. ამერიკის შეერთებული შტატები 2085,
ხოლო რუსეთი 873. ახლა შემტები გამანადგურებლები. ამერიკის შეერთებული შტატები 715, ხოლო რუსეთი 742. აქ თითქმის თანაბარია. შელფრენების რაოდენობა. ამერიკის შეერთებული შტატები 5700, ხოლო რუსეთი 1522 რაოდენობის ერთეული. სტრატეგიული ბომბდამშენი და ბირთული იარაღის გადამტანი. ამერიკის შეერთებული შტატები, ბიორები 152 ერთეულის რაოდენობა, ხოლო რუსეთი 125. სტრატეგიული ბომბდამშენი. უპილოტო თვითმფრინავები ამერიკის შეერთებული შტატები თითქმის 10000-ზე მეტი, ხოლო რუსეთი 4512 რაოდენობა. ავიატრანსპორტიორი. ამერიკის შეერთებული შტატები 965, ხოლო რუსეთი 424 ერთეულის. ახლა ტოტალური საზღვაო ძალების საერთო რაოდენობა, რომელიც შესაძლო სამხედრო მოქმედებების დროს რუსეთსა და ამერიკას შორის იქნება გადამწყვეტი ფაქტორი შემიაზრდეს. ამერიკის შეერთებული შტატები ფლობს 490, ხოლო რუსეთი 603 საერთო რაოდენობას გულისხმობდა არ ხარისხს. შემდეგი ბირთული ავიამზიდები, სადაც ამერიკელთა უპირატესობა არა მარტო რუსეთთან შედარებით ძალიან დიდია, 21-თან არის, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ავიამზიდები ფლობენ ალბათ მსოფლიო ოკეანების მთლიან 80%-ს შემიასწრეთ, იმდენად ძლიერია თითოეული ბირთული ავიამზიდი. შემდეგი საზღვაო გამანადგურებლები. ამერიკის შეერთებული შტატები 91, ხოლო რუსეთი 16. შემდეგი წყალქვეშა ნავები. ამერიკის შეერთებული შტატები 66, ხოლო რუსეთი 62. Ну, ძირითადი სამხედრო პოტენციალის შედარება და ციფრების სტატისტიკა ასეთია. ახლა მინდა უშუალოდ გადავიდე ეკონომიკაზე ძალიან მოკლედ. ახლა უშუალოდ მინდა ეკონომიკაზე გადავიდეთ, მეგობრებო. აქ რიცხვები ყველაფერს ამბობენ. ეკონომიკის სიდიდე ამერიკის შეერთებული შტატები ნომერ პირველ ადგილას არის. 18.6 ტრილიონი ამერიკული დოლარი. მსოფლიო ეკონომიკის 24.3%. რუსეთი ნომერ მე-12 ადგილას არის. 1.3 ტრილიონი ამერიკული დოლარი. მსოფლიო ეკონომიკის 1.7%. აქ ამერიკის უპირატესობა საგრძნობლად კი არა უზარმაზრად დიდია, რომ ვთქვათ. სამომხმარებლო ბაზარი. აშშ ნომერ პირველ ადგილას არის 11.5 ტრილიონი ამერიკული დოლარი. მსოფლიო სამომხმარებლო ბაზრის 26.7%. რუსეთი ნომერ 10 ადგილას 1.9 ტრილიონი ამერიკული დოლარი. მსოფლიო სამომხმარებლო ბაზრის 2.5%. ასევე 2016 წლის ბოლო მონაცემებით 10-ვე ყველაზე დიდი საბაზრო ღირებულების მქონე კომპანიები ამერიკული წარმოშობისაა. ახლა მინდა უშუალოდ შევეხო მეცნიერებასა და განათლებას. აქაც კვლავ რიცხვები უნდა გამოვიყენო. ნებისმიერ საერთაშორისო კვლევასა და რეიტინგების შემონათვალში ნახავთ, რომ მსოფლიოს ტოპ 50 უნივერსიტეტიდან სულ მცირე 20 ამერიკულია, ხოლო რუსული 0. რუსული სამეცნიერო დაწესებულებისთვის ყველაზე ოპტიმალურ სიებშიც კი ასეულს მიღმა არის მოსკოვის ლომონოსოვის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი. машин როცა 30-40 ამერიკულ უნივერსიტეტს შეხვდებით. ლომონოსოვის უნივერსიტეტის ამ სიაში აღმოჩენამდე ამას გარდა ფაქტობრივად ყველა დარგის ტოპ სამეცნიერო ჟურნალი არის ამერიკული და მასში გამოქვეყნებული სამეცნიერო სტატიებიც კი ძირითადად ამერიკულ ევროპული სამეცნიერო ინსტიტუტებიდან არის გაგზავნილი. ამერიკული ეკონომიკისა და მეცნიერების უპირობო და უპრესიდენტო წარმატების მაჩვენებელია ის ფაქტი, რომ ზემოთ ხსენებული 10 ყველაზე დიდი საბაზრო ღირებულების მქონე კომპანიებიდან 5 Apple, Alphabet, Microsoft, Amazon და Facebook ტექნოლოგიური პროფილისაა, რომელთა ფინანსური წარმატებაც კორელაციაშია ამერიკული ტექნოლოგიური მეცნიერების უკონკურენტო განვითარებასთან. ახლა რაც შეეხება ამერიკა-რუსეთის ომის შესაძლებლობებს, აქ მე ვფიქრობ, რომ საინტერესოა მოვიყვანო მთლიანი ისტორიული პერსპექტივა ძალიან მოკლე რეზიუმეთი. ამერიკა რუსეთის ყველაზე დიდი და ძლიერი სამხედრო მოქმედებების პოტენციური საფრთხე იყო ცივი ომის პერიოდში, როდესაც მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ, როდესაც ჰიტლერი დამარცხდა, ასპარეზზე მხოლოდ ორი ტიტანი სახელმწიფო დარჩა: საბჭოთა კავშირი, ნუ ამჟამინდელი რუსეთის დიდი შემადგენლობა, და ამერიკის შეერთებული შტატები. ეს ის პერიოდია, როდესაც მოწინავე სახელმწიფოები ომის ზღვარზე ყველაზე ახლოს იდგნენ უამრავ ჯერ, რომელი ერთის გახსენება ღირს: კარიბის კრიზისი თუ ბერლინის კედელი. ამ დროს ისინი ერთმანეთს ეჩიბრებოდნენ კოსმო ჰიბრიდულ ბირთულ სამეცნიერო შეიარაღების შესაძლებლობებში, რამაც საბოლოოდ საბჭოთა კავშირის დანგრევა და მის ნაკოლებზე რუსული იმპერიის წარმოქმნა განაპირობა. იმპერია, რომელიც ყველაფერს თან თავს რაც მის გარშემო ტრიალებს, ეთნიკური უმცირესობებიდან დაწყებული დამთავრებული სახელმწიფოების ფორმირებამდე. რუსეთი ჩვენი ნომინალური იმპერია, ამას წყალი არ გაუვა, მაგრამ რაც შეეხება ამ 21 საუკუნეში რუსეთისა და ამერიკის შესაძლო სამხედრო კონფრონტაციის ალბათობას,
მე პირადად ვერ ხედავ. ეს ორი არის ის ბიპოლარული ნაწილი სამყაროს, რომელიც ერთმანეთს აბალანსებენ და არ მგონია უთესმე მივიდეს საქმე იმ დონემდე, რომ დაიწყოს ამ ტიტანებს შორის ომი. ალბათ უეჭველია, რომ თუ უთესმე რამე მათ შორის მოხდა, ეს იქნება ტოტალური ბირთული გაზაფხული და არანაირი სხვა შეიარაღებული ძალები აქ არ ჩაერთვებიან. რუსეთი მოერევა თუ ამერიკა? მოდით მარტივად მოვასწროთ ამ კითხვას. თუ გავითვალისწინებთ გეოპოლიტიკას და პატარა ისტორიულ რაკურსს, მე ვფიქრობ, რომ რუსეთს ექნება საკუთარ მოედანზე უპირატესობა თავისი ცივი ზამთრიანად, შესაძლო სამხედრო დაპირისპირებაში, ასევე ადამიანური რესურსი და სხვა უამრავი ფაქტორი მაფიქრებინებს, რომ რუსული ძერჟავა უდიდესი ადამიანური მსხვერპლის სანაცვლოდ გამარჯვებული გამოვა, მაგრამ ნახევარ სამყარო ჯოჯოხეთში გაიყოლებს. რასაც ამერიკელებზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ისინი ზრუნავენ რიგით ჯარისკაცებზე და სანამ გაისრიან, ყველა შესაძლო ზარალს წინასწარი თვლიან. ამიტომ პრინციპული ომის შემთხვევაში ბარბაროსული კანონები ყოველთვის იმარჯვებს, მეგობრებო, და ისინც უფრო სისხლიანი იქნება. აქედან გამომდინარე მე პირადად ვფიქრობ, რომ მათ შორის კონფრონტაცია სამყაროს დასასრულს უდრის. მარტო იქიდან გამომდინარე, რომ რუსული ატომურ ქობინებს თუ თვლიდა მის დისლოცირებას მთლიან სლავურ მიწებზე, ერთიანი მოქმედებების შემთხვევაში ნახევარი დედამიწა მედმაქსის სიუშეტს დაემსგავსება, ანუ მიწისაგან პირისაგან აღიგვება ყველაფერი. Ну, ჩემი აზრით, როგორც ჩვენ მეორე მსოფლიოს რომ პატარა იმით გადავავლოთ თვალი, საბჭოთა კავშირმა რითი მოგო გერმანიას, ეს იყო ადამიანური რესურსის ულები რაოდენობა. ანუ რუსები არ ფიქრობენ თავიან ჯარისკაცებზე, არა ისინი მათ როგორც ხორცს უყურებენ, რომელიც უნდა საკეთ მანქანაში გაატანოს. შესაბამისად, ომი არის ბარბაროსული წესებით ყოველთვის და ბინძურ თამაში ყოველთვის ბინძური მხარე იმარჯვებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ რუსეთის უპირატესობა საგრძნობია, მაგრამ რაც შეეხება ტექნოლოგიურ და სხვა ამერიკის ტოლი და სწორი არაფერი არ არსებობს თანამედროვე სამყაროში ჩემი ხმარწმენით. მაგრამ მაინც ვინ მოერება ამერიკა თუ რუსეთი, ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. მშვიდობიანობის დროს ამერიკის მთავარი დამრტყველი ძალა ნატო არ განკარგავს მნიშვნელოვან შეიარაღებულ ძალებს, მაგრამ კონფლიქტის შემთხვევაში ალიანსის კონსოლიდირებული ძალები და ყველა ნაციონალური შეიარაღებული ძალები ერთად რიცხობრივად რუსეთის ფედერაციის შეიარაღებულ ძალებს რა თქმა უნდა გადააჭარბებს. იმავდროულად ნატოს ბირთვული ძალები რუსეთისას შემორჩება, ასევე ამერიკულიც. სწორედ ამიტომ ანიჭებს მოსკოვი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ბირთვულ შეიარაღებას, როგორც შემაკავებელ ფაქტორს ამ ორ ძალას შორის. მოკლედ, რა ვიცი, მეგობრებო, დღესთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დატოვეთ თქვენი აზრი კომენტარებში ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ასევე მოგიწოდებთ სრული შემთხვევაში დაწეროთ დონაციის სახით, ასევე მიმითითოთ კონკრეტულად რომელი სახელმწიფოების შედარება გაინტერესებს ერთმანეთთან და რა ვიცი. მე რამდენიმე დღეში ისევ დაგიბრუნდებით მორიგი საინტერესო ვიდეოთი, ასე რომ დროებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.